10 სტადიონის მშენებლობა დაიწყო 2017 წელს და დაახლოებით ერთ თვეში უკვე 10 სტადიონი 7 თბილისში და 3 ქუთაისში ექსპლუატაციას შევა, რომელიც უკვე სამსახურს შევა როგორც რაგბის, ასევე ფეხბურთის დარწმუნებული ვარ, რომ ამ სტადიონები მოემსახურება როგორც ეროვნული ნაკრების ასაკობრივ გუნდებს, ასევე სხვადასხვა გუნდებს, რომლითაც საშუალება მიეცემათ, რომ ამ სტადიონებზე მოახდინონ გარკვეული როგორც შეჯიბრები, ასევე საცნობი პროცესები. ეს არის ზუსტად ის, რაც ჩვენ გვჭირდება, რაც ჭირდება ქართულ სპორტს, ქართულ ფეხბურთს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მოედანზე ძალიან მალე ბევრი წარმატებული ქართველი ფეხბურთელი გაიზრდება.